За Россию! За президента! За Россию! За Путина! За президента! За Россию! Кремльсада да самтавробо медиис саинформацио кампаниис центрши Украинаში ომის მხარდასაჭერად გამოიყენება ASO Z-ი, რომელიც არტოვებს სახელმწიფო არხების ეკრანებს, ის ხშირად ხვდება სოციალურ ქსელებში, როგორც რუსეთის ახალი გამარჯვების სიმბოლო. Საიდან გაჩნდა რუსული ამბანისთვის უცხო ASO, რას ნიშნავს და როგორ აღიქვა ის მსოფლიომ სიმბოლო, რომლითაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში. Буква Z, я думаю, что стало известно уже не просто как буква там латинского алфавита, а как такой знак защиты, заботы, ну и в принципе хорошего отношения к нашим близким людям, собратьям. Буква Z уже появилась на некоторых уличных автомобилях в нашем регионе. На здании правительства Сахалинской области появилась буква Z в знак поддержки российских военных на Украине. Это кадры из Сочи. Жители выстроили автобусы в виде буквы Z. Также сделали школьники из Анапы. Z ярис русачи флешмобების შეუსვლელი ელემენტი, რომელიც პროფესიონალურად და ფართომასშტაბიანად არის გადაღებული პროპაგანდისტული ვიდეოებისთვის. Რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ამ დრომდე ოფიციალურად არ განუმარტავს მისი მნიშვნელობა. Რუსი სამხედროების მცდელობა ეხსნა სიმბოლო, უფრო მეტად პროპაგანდისტულია. Z საპაბედო გამარჯვებისთვის. Ყაზანის ჰოსპისის დირექტორის ინიციატივით ბავშვები გარეთ გამოიყვანეს და Z-ის ფორმაზე განალაგეს. Სოციალურ ქსელებში ვრცელდება ინფორმაცია, რომ მსგავს ქმედებებში მონაწილეობა ნებაყოფლობით სავალდებულოა. Სტუდენტები, რომლებიც არ მიიღებენ მსგავს ფლეშმობებში მონაწილეობას, გარიცხულები იქნებიან უნივერსიტეტებიდან ან უკვე გარიცხეს. ხოლო ადამიანები, რომლებიც სახელმწიფო სამსახურებში არიან დასაქმებულები, მათ სამსახურის დაკარგვით ემუქრებიან. ფედერალურ არხებზე ამის შესახებ რა თქმა უნდა არავის საუბრობს. ASO Z-ს აქტიურად ავრცელებენ რუსი ბლოგერები და ოფიციალური პირები. Მაგალითად, ამ სიმბოლოიან მაისურებსა და ჰუდებს რეკლამას უკეთებს Russia Today-ის მთავარი რედაქტორი და პროპაგანდისტი მარგარიტა სიმონიანი, ასევე დეპუტატი მარია პუტინა, რომელიც წარსულში ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯაშუშობაში იყო ბრალდებული. Работайте, братья. Мы с вами навсегда. Руси танმოვარჯიშე Иван Кулали медლების გადაცემის ცერემონიაზე ASO Z-ის სიმბოლოთი გამოვიდა. Рис შემდეგადაც საერთაშორისო ტანვარჯიშის ფედერაციის გამოძიების ობიექტი გახდა. Რაც შეეხება ევროპას, ეს სიმბოლო პოპულარული არის სერბეთში ультраმემარჯვენე ნაციონალისტებში, ასევე ეს სიმბოლო გამოჩნდა ბოლოს ბელგრადში ერთ-ერთ აქციაზე. Რუსი პროპაგანდისტების ეს კამპანია არც თუ ისე პოპულარულია მსოფლიოში. Пирикит და საალუმა პრესა მაშინვე დაადგინა, რომ Z-ის ქვეშ გაწევრიანებული ადამიანები ომის მომხრეები არიან. ბერმა ისიც შენიშნა, რომ ეს ნიშანი ისეთივია, როგორც სვასტიკა, რომელსაც მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტური გერმანია იყენებდა. ბრიტანული Sky News-ის ცნობით, მას პუტინის სვასტიკასაც უწოდებენ. ASO Z-ი გახდა რუსული პროსამხედრო სიმბოლო, ამის შესახებ წერს Wall Street Journal-ი. Daily Beast-ი მას უწოდებს ახალ სვასტიკას. ამის შესახებ წერს CNN-ი და New York Times-ი, ასევე ბევრი დასავლური გამოცემა. რუსეთში კრემლის ერთგული Telegram-ის არხები აღიარებენ, რომ ნიშანი Z-ი არც თუ ისე წარმატებულია პიარის თვალსაზრისით. მიუხედავად ოფიციალური სოციოლოგიური გამოკითხვისა, სადაც მოსახლეობის 70%-ზე მეტი მხარს უჭერს რუსეთის შეჭრას უკრაინაში, რუსეთის ფედერაციის თითქმის ყველა დიდ ქალაქში არწყდება აქციები. მოსახლეობა ითხოვს ომის შეჩერებას. პოლიცია მათ სასტიკად უსწორდება, დაპატიმრებულია ათასობით ადამიანი.